აბა. ავტომობილები კაი ფასებში. იწყება ახალი სეზონი. აი დარჩა სამი ავტომობილი, რომელიც იყიდება, უფრო სწორედ დაჟე ოთხი. მაგ ეს Discovery-ც გადავწყვიტე, რომ ისიც უნდა გავყიდო. Mercedes-ი. ეს ღირდა 35 და კაი ფასდაკლება ექნება მაგას, ძალიან კაი ფასდაკლება ექნება. ასევე ეს Audi 36-ს ვაფასებდით, ამასაც ექნება კარგი ფასდაკლება. დავიკავშირდით და Zeekr, Zeekr 7X ტოპ ვერსია 2025 წლის ავტომობილია. თუ დაგაინტერესებთ, ესეც ძალიან მაგარ ფასში უკვე მზად არის. შეხედეთ, ახალი ავტომობილებია, Mercedes, Audi, ამას 700 კილომეტრი გარბენი აქვს. დანარჩენი ახალი და მოყვება ძალიან ბევრი აქსესუარები, ესეთი ძვირფასი აქსესუარები, დისკები, სატენები, სუპორტები და ასეთი რაღაცეები. შეხედეთ. და დამატებით კიდე მეორე კომპლექტი ზაფხულის კონტინენტალი რეზინა. დავიკავშირდით იმერი მოტორს, ძალიან მაგარ ფასებში იქნება ეს ავტომობილები, მოვრიგდებით და გექნებათ ახალი ავტომობილი. დროებით.